Ogisandrelit მეგობრებო, დღევანდელი პოსტის თემატიკაა კომბინირებული სისტემები, კომბინირებული სისტემების შერწყმა თანამედროვე რეალობაში, თანამედროვე რეალობაში იგულისხმება მიმართულება თვითონ დასაბრუნებას მიგვითითებს ამაზე, კომბინირებული თვითონ მიმართულებაც ზოგადად პრინციპში აისახება ზუსტად ნაირსახეობაზე იმისა, თუ როგორ შეიძლება ესა თუ ის თბური დანადგარი შეერწყას თანამედროვე საცხოვრებელს თქვენს საცხოვრებელ ფარს და რამდენად უნდა განხორციელდეს არსებული მიმართულებების ურთიერთკავშირი, უსურათ დიდარეგულად ის მისი დაკავშირება დიდ პრობლემას აწარმოადგენს, უბრალოდ სისტემურად ესა მნიშვნელოვანი სისტემურად დაწყობა სისტემის განსაზღვრა იმისი, თუ ეს სისტემა როგორ მუშაობს თანამედროვე ზონაზე ადამიანის ჩარევის ფაქტორი. ეს აუცილებელია, ხო, ეს მიმართულება ადამიანის ჩარევის ფაქტორი უნდა იყოს მეტნაკლებად, რადგანაც კომბინირებულ სისტემაში არსებული მიმართულებები, ხო, არსებული კონფლიქტი, ეწოდებული კონფლიქტი. კონფლიქტი არის ესა თუ ის ამა თუ იმ ალგორითმის უბრალოდ დადგმული უბრალოდ ალგორითმის მიმართულება უბრალოდ მისი ფუნქციონალი ჩვენი ჩარევის გარეშე. ეს მიმართულება განპირობებულია იმ მიმართულებებზე, რასაც ქვია კიდევ ერთხელ უნდა გამეორდე კომბინირებული სისტემების ზოგადად პრინციპში მიმართულება, თუ როგორ იქნება აწყობილი, ხო, აწყობილი მიმართულება ეს იმას მიგვითითებს, რომ დაუგროვოთ ის პრინციპში დაჩაგრული ჯერჯერეთ ეს არის პირველი ასპექტი, ეს უნდა დაემასროთ, მეგობრებო, რომ ის დაუგროვოთ არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს დაჩაგრული, რადგანაც წინააღმდეგ შემთხვევაში გვექნება ის, რაც გვაქვს ამასობაში 99% შემთხვევაში, ხო, სისტემა მუშაობს. აი როგორ მუშაობს სისტემა, ის აუცილებელი და ეს არის საინტერესო, რომ ნიდალგურო სისტემის აწყობა, ისე რომ სისტემა მარე მუშაობს, ამაზე რა ვიცი, ძალიან მომიდომოს ასე მომაპირონება, ხელოსანი იქნება ეს პროფესიონალი, მითუმეტეს პრინციპში, ხო, მითუმეტეს პროფესიონალი იქნება, ძალიან მოდოვება იმისი, რომ სისტემამ არე მუშაობს. გავყვეთ ახლა თანამედროულად, ხო, ეს ზოგადად პრინციპში არსებული პროექტიდან მომავალი არის ჩვენს მიერ შედგენილი, ასე ვთქვათ, პრინციპში ასახული დადგმული პროექტის შესაბამისობაში იქნება, რა თქმა უნდა, არსებული მიმართულებაც დამკვეთზე იქნება დამოკიდებული, რადგანაც იყო განპირობებული, ხო, ასეთი პირობა იყო პრინციპში მითითებებშიც, იქ არამდე იყო ასე ვთქვათ დადგმული მითითებები, რაზეც უნდა გამოხილებული ყურადღება, არა სამწუხაროდ ყოველთვის ხდება ისე როგორც ყოველთვის, ხო, მიდივარ, გავდივარ ბოლოში, მაგრამ ან რეალობას ვბრუნდებით ისე საწყისი ეტაპიდან. ამას უნდა ყოველთვის პრინციპში ვეცადოთ მეგობრებო და ეს მე უშუალოდ ეხება დამკვეთებსაც, უნდა გაითვალისწინოთ ის მიმართულება, რომ ვიდარუკურა საერთოდ პრინციპში სისტემა, ხო, დავანებოთ ვიდარუკა სამ ტერმინოლოგიას თავის სისტემის აწყობა საერთოდ პრინციპში ისე, რომ ფუნქციონალში იყოს, რომ თქვენ მიიღოთ ის ჯანსაღი სახე, რასაც ქვია ეფექტი და შედეგი, საბოლოო შედეგი არის განპირობებული ზუსტად აი ამაზე, ხო. ადამიანი თუ შესაბამისად არსებული პიროვნება, ხო, ეს მითუმეტეს პროფესიონალი ამას არ მიცემს თავის ამის იმის უფლებას უპრეცებში, ხო, აგოს სისტემა ისე, რომელიც განპირობებული იქნება უკვე საწყის ეტაპიდანვე კრახისკენ, ხო. ამიტომ აგება ალგორითმი, შესაბამისი ალგორითმი უნდა განხორციელდეს ჯერ, აი ნებისმიერ ჩემი პროექტი პრინციპში ყველაფერს უნდა თავი დავანებოთ, ხორციელდება ეს უბრალოდ აი არსებული აი დანადგარიდან, რაღაც ვეთქვი და უწოდებდი მე, უბრალოდ დანადგარი არის ჩემ შემთხვევაში პრინციპში ეს დაფა, სადაც იქმნება, ხო, არაერთი პრინციპში მიმართულება, აი ჯერ, ხო, ექსკიზები მეშვეობით პრინციპში 1000 მიმართულება, ხო, 1000 პირობითად პრინციპში, მაგრამ უარო მიმართულებაა და შემდეგ უკვე არსებული ეს აზრების, ხო, აზრები, ეს ფანტაზიები არაა, ხო, ფანტაზიები უნდა იყოს ყოველთვის, კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ ყოველთვის თანართებით უნდა იყოს აუცილებლად სტანდარტები და ნორმებით, ხო, იმით წინამდე შემთხვევაში შეიძლება ესეთ ფანტაზიები მომივიდეს, რომ სახელს ავაფეთქოთ, ხო, ეს ასე ვთქვათ პრინციპში ორი სიტყვით, ხო, იუმორი ყოველთვის პრინციპში საჭირო არის მითუმეტეს დღევანდელ რეალობაში. გავყვეთ ახლა თანამედროულად პრინციპში და აღარ ასე ვთქვათ ჩაუმართოთ არსებული მიმართულებებში, არსებული კონკრეტულ პროექტზე გვაქვს განხილული ეგრეთწოდებული კომბინირებული სისტემა, სადაც არის მოქცეული ორი ქვაბი, ეგრეთწოდებული კასკაში მომუშავე, შემდეგ დანადგარებიდან განხილული ოჯახი პრინციპში ორი დანადგარი, ეს არის რა თქმა უნდა თბური დანადგარები, ეს არის ორი ქვაბი, ხო, ბუნებრივ არის მომუშავე ორი ქვაბი, ეს უნდა გავმარტო, იმიტომ რომ ქვამა შეიძლება იმუშაოს ეგრეთწოდებულ, ხო, ბუტანზე, ხო, თხევად გაზზე და ასე შემდეგ პრინციპში სამნიშნულობა არ აქვს, მნიშვნელობა აქვს მხოლოდ ხარჯის ყოველ მოგვექნება, წინამდებ შემთხვევაში პრინციპში ვერ მიიღებთ იმ ეგრეთწოდებულ ცენზორის, რის მეშვეობითაც, რის საფუძველზე უბრალოდ პრინციპში უნდა ავაწყოთ შესაბამისი ესა თუ ის სისტემა. ესე იგი ორი დანადგარი თბური, ორი ქვაბი კასკაში მომუშავე, შემდეგ შერწყმული სისტემაში გვექნება ჰელიუს სისტემა, არის იქნება გამოყენებული
არსებულ პროექტში იქნება გამოყენებული ჰელიოს სისტემა, ორი მზის ნიკოლექტორი, გამპირობებული დადგმული სიმძლავრით, რადგანაც პრინციპში ეს აუცილებელია და ეს ყოველთვის ნამდვილად, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში პრინციპში არ გეცოდინება, თუ არის ეს არსებული მიმართულებები, რა სიმძლავრისაა, ესა თუ ის ფუიდან ადგარი, მე მგონი პრინციპში იმ სისტემის საწყობას საერთაზე არ იქნება. შემდეგ მოთხოვნილება ხო, ეწოდებული ბოილერი, აუზი, ოც თბილად ადგრებიდან ახლა გავყვებით პრინციპში და თქვენ და თქვენ საბაიებნით, ეს არის ეგეთწოდებული ბერჯო მეკითხებიან რა არის სქემატურად პრინციპში ყოველს პროექტში არის დატანებული და ეს პრინციპში უნდა შეისწავლოთ და ამაზე გაამახვილოთ ყურადღება პრინციპში დატანებული სოციალური პრინციპში ეს არის ეგეთწოდებული უკუსარქველი ინტელი ხო ეგეთწოდებული სამსხვრიანი თერმოსტატიკულები ყოველს არის არსებული ეს მიმართულებაში აქ არაფერი არ იცვლება დატანებული ყოველს პროექტებზე იქნება არსებული სახით ეს არის ეგეთწოდებული საცირკულაციო მასოსი ხო ტუმბო ჩვეულებრივი ტუმბო კონსოლი ესე იგი გამოდის პრინციპში არის ერთი მიმართულება კონტურზე აუზის კონტურზე ერთი კონსოლი გვაქვს შემდეგ კონტური უკვე განსალკევებული უნდა იყოს აუცილებლად პრინციპში რადგანაც არსებულ სისტემაში მზის კოლექტორში მითუმეტეს არის მზის კოლექტორი არა მოცულობით არა უშუალოდ მზის კოლექტორი მან სისტემაში ჩვენ რა თქმა უნდა პრინციპში გვაქვს ეგეთწოდებული გლიკოლი ხო როგორც თქვენ ასე უამრავ უწოდეს პრინციპში ანტიფრიზი ეგეთწოდებული გლიკოლი გლიკოლის პრინციპში დაერთება სისტემურად პრინციპში არ არის საერთოდ ზოგადად პრინციპში შეზონები, ამიტომ არის განსალკევებული ყოველთვის, ამიტომ მისი განსალკევება ხდება არსებული ეგრეთწოდებული მეორადი თონცვლით, მეორადი თონცვლით პრინციპში განპირობებული არის ზუსტად მიმართულება ისე, რომ არსებულ სისტემას წავახმაროთ, დიფერენციალური წახმარება ქვია სისტემას ეგრეთწოდებულ აბრატკაზე შესვლა პრინციპში და სისტემის საერთოდ პრინციპში ჯანსაღი მუშაობა არის წარმოდგენილი პრინციპში მის ეგრეთწოდებულ აბრატკაზე შემოვალზე, ხო, გასხოვება 5 გრადუსში თუ იქნება, ზუსტად ამ ალგორითმზე მუშაობს, ამიტომ ეს თანამედროვე დონის ხო ეგეთწოდებული კედლის ხვავები და არა მხოლოდ კედლის ხვავები პრინციპში ის არის ხვაობა მისი ჩარტვის გამორთვის პრინციპში ეს ალგორითმი გამოკიდებული არის ხვაობა ეგეთწოდებულ დელტაზე პადაჩა და მიწო ნაპატივით უპროსტორად უკუსვლის და პადაშის პადაშა ანუ მიწოდებას მიწოდების შორის ზუსტად ამას ქვია დელტა 5 გრადუსის ხვაობა პრინციპში როცა ხდება ის უკვე იწყებს უკვე ფუნქციონალს ამიტომ ყოველ სპეციფიკურ მომენტს გამპირობებული რომ წავახმაროთ ეგეთწოდებულ სისტემურათას რატომაც არა პრინციპში მოთხოვნილების შესაბამისად. გავყვეთ თანამედროვულად ესე იგი ორი კასკადი, კასკაში უბრალოდ მომუშავე ორი აგრეგატი, თბური დანადგარი ეგეთწოდებული ქვავები, დადგმული სიმძლავრეები 24 კილოვატი, 28 კილოვატი ეს უკვე ასე პრინციპში ობიექტზე უკვე არის. ხო? პრინციპში შეგვიძლია შეუძლია პრინციპში დაგვეცოს უკვე აგერ დადგმული არის პრინციპში არსებული პროექტის და განხილოს პრინციპში და მის მეშვეობით ხო პირობითად პრინციპში ყველაფერს თავი დავამოწმოთ შეგვიძლია უკვე არსებული სისტემა წაეწყოს ისეთ დონეზე რასაც ქვია პრინციპში მიმართულება სტანდარტების სტანდარტების გათვალისწინებლების გარეშე მივიღებთ იმას როგორც ყოველთვის ღებულობთ კიდე აღარ გამეორდები ორი ქვაბი კასკაში მომშავე ეგეთწოდებული პირველადი მეორადი წრე რადგანაც აქ ჰიდროლიკურად უნდა გაიყოს სისტემა აუცილებლად რადგანაც პრინციპში სისტემურად გვაქვს თქვენ თუნდაც მოკვირდებით ხო ერთ საციკულაციო ნასოსი ორი საციკულაციო ნასოსი ეს უკვე თური დანადგარების უშუალოდ ქვაების 3 4 5 6 ანუ ეგეთწოდებული პრინციპში უკვე ბოილერის მე თანამედროვად გავყვები და შესაბამისად პრინციპში უკვე ეს უკვე კონტურში არაა გამპირობებული ეს არის საცალი საცირკულაციო ნასოსი უკვე ჰელიოს სისტემის ჰელიოს სისტემას მას უკვე თავისი კონტური აქვს მისი კონტური პრინციპში შესაბამისობაში არის კომბინირებულად ბოილერი ცხელწის მოხმარებაში და გამოფილი არის სისტემურად გამოფილი არის სისტემასთან მშვალოდ მშვალოდ კავშირი აქვს მას ხოლო სისტემასთან კავშირი აქვს ეგეთწოდებულ მეორად თფონსველში კონსოლის სიმძლავრე ეს გამპირობებული უნდა იყოს აუცილებლად რადგანაც კონსოლის სიმძლავრე შესაბამისად უნდა იყოს ზუსტად აი ეს მიმართულება რადგანაც მაქსიმალურად შეგვიძლია ჩვენ არსებული დანადგარებიდან ხო ეგეთწოდებული მზის კოლექტორებიდან არსებული კონკრეტული მოდელებიდან ეს არის ეგეთწოდებული 30 ტონკიანები და მისი მიმართულება არის 900 ვატი და მაქსიმალური პრინციპში მის კვადრატულობაზე ფარზე არის დამოკიდებული ყოველთვის პრინციპში თუ რა შესაბამისობაში რას მივიღებთ ჩვენ რა სიმძლავრეს მივიღებთ შესაბამისობაში ამიტომ მისი მინიმალური არის 900 ვატი, მაქსიმალური არის 1800 ვატი. შესაბამისად 8 საათი ეს არის ციკლი ხო? დღამე პრინციპში მისი მუშაობის სტატუსი არ გვაინტერესებს, რადგანაც დღამე მოხსნა არ განხორციელდება, ამიტომ უნდა იყოს აღქმა ყოველთვის თერმოსტატი. თერმოსტატის ნიშნული ეს მოქცეული არის ეგეთწოდებული ხო? ეს არის ბლოკ პროგრამა ხო? კომუტაცია ყველაფერი ხდება არსებულ ბლოკში. ბლოკში უნდა იყოს კომუტაცია პრინციპში აგებული ისე, რომ აი ზუსტად კონფლიქტი, მოგვარებადი, რაც დადგმულ არსებულ სისტემაზე მორგებული, უნდა იყოს ყოველთვის დამოკიდებული ეგრეთწოდებულ დაჩიკებზე. ტემპერატურის დაჩიკი გვაქვს ერთი ეგრეთწოდებულ ბოილერში, ცხელწყლის მომზადებაში, ტემპერატურის დაჩიკი გვაქვს ეგრეთწოდებულ მზის კოლექტორში, რადგანაც პრინციპში აქაც კასკაში მომუშავე გვექნება ორი, 18 კილოვატიანი, 18 კილოვატიანი, ეს არის შესაბამისად 8 საათის შუალედში მოქცევს 18 კილოვატს, ხო, შესაბამისად
კლიმატური ზონა საქართველოს გააჩნია, მის პრინციპის მონაცემები, თქვენ წარმოიდგინეთ, შემოდგომა და აი ზუსტად პრინციპში ახლო გაზაფხულსაც გამოვიყენოთ, რატომაც არა, პრინციპში მით უმეტეს შესაძლოა სისტემაში იატაკის გათბობა, დაბალ ტემპერატურიან სისტემაში ჩასალი მოხმარება პრინციპში მზის კოლექტორების, ეს არის მშვენიერი მიმართულება, რატომაც არა, ამაზე უნდა იყოს მით უმეტეს მე შემეკითხებით პრინციპში დღევანდელ რეალობაში, დღევანდელ საქართველოში აგებული გათბობის სისტემები, რადგანაც პრინციპში უნდა ვეცადოთ იმას, ხო, აი ევროპელების მიბაზო პრინციპში რაღაცა კაი დადებით მიმართულებაში არ იქნებოდა ცუდი, ხო? ლოუბოტა, ხო, ყოველთვის პრინციპში მითქვია და კიდევ უნდა გამეორდე ნაკლები მოცულობა წყლის სისტემაში, დაბალ ტემპერატურიანი სისტემა, ჯანსაღ მომუშავე ქვავები, ხო, მაგიტომაც იყო პრინციპში შემოღებული და უნდოდათ, ხო, ეს მიმართულება განევითარებინათ, რომ ყოფილიყო ეგ ეწოდებული საკონვექციო, არა, საკონდენსაციო ქვაბები. საკონდენსაციო ქვაბების შემთხვევაში, ესეც ბევრჯერ მინახია, შეცდომას უშვებია, როცა არის განპირობებული, რომ მომუშავოს ხელისწყობის მომზადებაში ბოილერმა, არ მით უმეტეს პრინციპში როცა არის არსებულ სისტემაში აუზი გამორიცხულია, რადგანაც მისი კაპედე, ხო, კოეფიციენტი, იმ დადებითი პრინციპში დადებითი კოეფიციენტი მისი აისახება ზუსტად იმ დაბალ ტემპერატურაზე, ამიტომ უნდა იყოს ყოველთვის პრინციპში განპირობებული, ამაზე უნდა ეყნობოდეთ თქვენ მით უმეტეს პრინციპში პროფესიონალები არსებულ თემატიკაში, ჩახედულები უნდა ვიყოთ, ფორმულები უნდა გვიყვარდეს, გამოთვლები უნდა გვიყვარდეს, აღქმა უნდა ვიცოდეთ ჯერ ესე პრინციპში და ეს ყველაფერი არსებული პრინციპში მერე დაფიდა უნდა გადმოვიტანოთ რეალობაში, მაგრამ რეალობა არის ყოველთვის განპირობებული და ის პირდაპირ მიმართულება ვაკვირდებით, ხო, გამოთვლებში, ფორმულებში, ფიზიკა, მათემატიკა აქ არ იცვლება. ამიტომ დაბალ ტემპერატურიან სისტემაში უნდა ვეცადოთ, არა, ეს აუცილებელი არის, იმიტომ რომ მისი მოხმარება პრინციპში უშუალოდ თუ არის განპირობებული მიმართული პროცესორად იატაკის გათბობაზე, სადაც არის დაბალ ტემპერატურიანი სისტემა, მით უმეტეს რადიატორებზე ჩვენ სადაშორის ცდილობთ უკვე გადავიდეთ დაბალ ტემპერატურიან სისტემებზე, იქაც შეგვიძლია პრინციპში ვიხმაროთ საკონდენსაციო ქვაბები, რადგანაც მისი ეგეზობებული კოეფიციენტი, ხო, დადებითი კოეფიციენტი აისახება ზუსტად 45 მაქსიმუმი 50 გრადუსის შუალედში. შემდეგ ზემო ტემპერატურაში მისი კოეფიციენტი პირიქით არის უკუ ნიშნავს ის, რომ ის პრინციპში იმ უკვე სიმძლავრეს კიამეთარვის, მაგრამ მონაცემებში უკვე არის ხარჯიანი, ამიტომ იმიტომ რომ ბოილერში ჩვენ შედება ყოველთვის 60 გრადუსზე ვატრევარო ეგეზობებული მოხმარების კოდოში, რადგანაც წინანდელ შემთხვევაში ვერ მივიღებ ტემპერატურას შესაბამისად, რადგანაც 60 გრადუსიდან ჩვენ შეგვიძლია რეალურად მივიღოთ 50 გრადუსი 50 გრადუსიდან 40 გრადუსი. ყოველთვის უნდა გამოვაკლოთ 10 გრადუსი 60-დან 60 გრადუსი ბოილერში ხელმწიფის მოხმარებაში ვერ მივიღებ. ეს საქსიონებია. ამიტომ მიმართულება საკონვექციო ქვაბები დადგმული სიმძლავრე შესაბამისად 28-28, არ ვიცი რატომ იყო, რაზე იყო დაყნობილი პრინციპში განპირობებული, მით უმეტეს იყო განსალკეებული და ამასობაში ჩემი შემოთავაზება არა, ეს არის მიმართულება ისეთი, რაზეც იქნება აგებული არსებული ალგორითმი და რაც იმუშავებს ჯანსაღად. ის ყოველთვის უნდა იყოს მით უმეტეს შესახმარო ჩვენ სისტემაში ერთი ქვაბის შესაბამისად, მეც არა უმეტეს ერთი ქვაბის, ხო, უფრო სწორად პრინციპში გვაქვს ორი ქვაბი, ის ყოველთვის უნდა ვამუშაოთ იმ ისეთი მიმართულებით, რომ ქონდეს იმის საშუალება, ალბათობა იმისა, რომ რაღაცა დაუშავდეს ან ერთ ქვაბს, ან მეორეს, არის ხო 100%-დან არის 50%, მით უმეტეს როდის ხო საკომპლოზოს პოდასი როიტყვა პრინციპში, ეს იქნება ყოველთვის ახალი წლის ღამე, ხო, სადაც როცა პასტუმრები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამიტომ მისი აუცილებლობა პრინციპში ყოველთვის თუ არის ამასობაში, მე ყოველთვის ვიზახე, რომ თუ არის დიდი ფართი, ხო, დაუშვათ შესაბამისად და ამასობაში განსამკერებელი სადაც ხალხ გარეთ, ყოველთვის უნდა იყოს ეგრეთ წოდებული ალტერნატივა. ალტერნატივა ნიშნავს, რომ თავი დაიცვათ იმით, სამ პრინციპში ელოსანი მოვა და შეარემონტებს ან შეაკეთებს არსებულ დანადგარს. ამიტომ ორი ქვაბის შემთხვევაში ყოველთვის უნდა იყოს მიმართულება კასკადი, მით უმეტეს პრინციპში როცა აღჭირდება ჩვენ ხელში, ხო, გათიშოთ, მაგრამ ის ინდივიდუალურად პრინციპში მოთხოვნილება თუ არ იქნება, ეს რაც გათიშული იქნება, რადგანაც შესაბამისად ტემპერატურის აღქმა წელა როგორც თქვენ პრინციპში და გამეორდები კიდე შესაბამისად ტემპერატურის ეგრეთ წოდებულ დელტის და დელტას სხვაობაში პრინციპში ის აღიქვას და თავისითაც გაითიშო, მაგრამ გვაქვს სამი საშუალება ისედაც შეგვიძლია გავთიშოთ. აუშა საწყის ეტაპზე როცა არ ხარო ჩვენ ბასეინის პრინციპში რა ჩნდება, ხო, ორივე ქვაბის მუშაობა, რადგანაც პრინციპში შერჩეული უნდა იყოს ბოილერი. ამას დაუბრუნდები, ხო, იმ უმეტეს შემთხვევაში ბოილერიც არის გადამეტებული, აი დაუშვათ პრინციპში ასეულ ფარშიც არის 300 ლიტრიანი. 300 ლიტრიანი შესაბამისობაში პრინციპში სისტემა ისე უნდა, რა ვიცი, ისე იქნება თუ ისე არის ჯერჯერობით პრინციპში, რაცაა იმას ვითხრობ იმ პრინციპში არის აგებული იმაზე, უშუალოდ არის დაკავშირებული ერთ ქვაბზე, ანუ კასკადური საერთოდ არ არის განხილვაში და მით უმეტეს ჩანართით ჰელიოს სისტემის, რადგანაც პრინციპში მიმართულება აუზე ყოველთვის არის განპირობებული და მიმართულება არ იცნობა, რა თქმა უნდა, პრინციპში უნდა მოვიხმაროთ ის მზის ენერგია და სადონა გადავანაწილოთ, ყველაზე კაი პრინციპში ეგეწოდებული თბური დანადგარი და მიღებული ენერგიის გადანაცვლება მიმართულება არის აუზის, ბუფერის, აუზის, ბოილერის და ასე შემდეგ. ამიტომ არის კომბინირებული სისტემა საინტერესო ჰელიოს სისტემის გამოყენებით. არსებულ მიმართულებაში არის უშუალოდ დადგმული 20 კილოვატიანი, 20 კილოვატიანი უბრალოდ 20 კილოვატზე და 20 უბრალოდ 20 კილოვატზე არის დადგმული ბოილერი, მაგრამ 20 კილოვატზე, რა ვიცი, ეს სასაცილო დონეზე არის ხოლმე დასული,
ადამიანს როცა ეკითხები 24 კილოვატზე მომუშავე სისტემას როცა ვაწყობ პრინციპში და მას აქვს დაერთებული სისტემა შეგრძნობული იატაკის გათბობა პლუს რადიატორების გათბობა და იგივე 24 კილოვატიანი არის დაერთებული ბოილერზე ისმის შეკითხვა რა ნაერთხდება კონტროლი გაუშვათ პრინციპში პირდაპირ მიმართულებით ხო განპირობებული რა თქმა უნდა ასე რომ იყოს აქ შეკითხვების არ დაიბადებოდა მაგრამ არსებულ მიმართულებაში უბრალოდ მონიტორინგი შესაბამისად დაემბოდა მეკითხო და უშუალოდ დაუსკითხა რომ უნდა იყოს პრინციპში ეს კონფლიქტი მოგვარებოდა არსებული კონფლიქტი როცა გვაქვს ერთკონტურიანი ქვები ერთკონტურიანი ქვები შესაბამისად სამსრულიანიც არაა პირდაპირ ერთკონტურიანი არის მისი გამოტანა ხორციელდება ერთგვაროვნული ფუგასი ფუგასი კი ბატონ მაგ პერიმეტრზე აქვს ისეგრეთ წოდებული პრინციპში პორტი სადაც უკვე მონტაჟდება ფუგასი ფუგასის მოთხოვნილების შესაბამისად ის უკვე გადის 80 გრადუსზე ამზადებს ხელწყალს და მერე გადაერთვება გათბობის სისტემაში მაგრამ არსებული ერთგვაროვნული ფუგასი არის დამატებითი ოფცია დამატებითი ოფცია შესაბამისად საქართველოში აჩემოთ რა ვიცი არ შემო შეჯერობი პრინციპში იმიტომ რომ წარმოადგენა ალბათ იმისა თუ რა არის რა წარმოადგენს ფუგასი საერთოდ როგორ ამიტომ არის ერთკონტროლიანი შესაბამისად პრინციპში დადგმული ბარდებელა ტემპერატურა უბრალოდ სისტემაზე პირდაპირ მიმავალზე იატაკის გათბობა პლუს რადიატორების გათბობა ყოველგვარი მარცხის გარეშე ნუ სასაცილო მიმართულება არის ნუ სასაცილო რო არის იმიტომ რომ წარმოადგენა როცა რა ადამიანს პრინციპში თუ რა სახორციელებს აქ ძალიან ძნელი იქნება იმას აუსა პრინციპში თუ რა არის აუშოთ ეს ნესატუის მიმართულება მით უმეტეს თანამედროვე ჰიდროლოგიურ სისტემებში. ამიტომ დადგმულ სიმძლავრე ყოველს უნდა იყოს პირდაპირ პროპორციული მაღალდებული ტემპერატურიანი თუ გვაქვს ის უნდა იყოს განსალკებული ცალკე კონტურით, მაგითომაც არის აუცილებელი უკვე და აქ შემოდის უკვე აქტუალობაში უფრო სწორად პრინციპში პირველადი მეორადი წრე სისტემურად ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უკვე ჰიდროლოგიურად ყოფ სისტემას, რადგან პრინციპში აღემატება უკვე სისტემაში სამ ნასოსის შემდეგ უკვე პრინციპში დგება აქტუალური ის მიმართულება, რასაც უკვე ჰიდროლოგიური სისტემის გააყოფა, დაბალანსირება, ხო? კი ყოველგვარი ჰიდროლოგიური არ მოწეს, მე არასოდეს არ მიხმარი, ერთი მაგ მე ცხოვრებაში პრინციპში ნახმარი. und მოხმარებაში პროსტორად ეგრეთწოდებული ჰიდროლოგიური გამანაწილებელი რის გარაშის პრინციპში ავისი არსებულ ფარგლებში 500 600 700 კვადრატის ფარგლებში ის საერთოდ არ გამოიყენებოდა არც გამოიყენებოდა იმიტომ რომ შესაბამისად პრინციპში შესანიშნავად ახორციელებდა მას მე ეგრეთწოდებული პირველადი მეორადი წრით ყოველგვარი დამატებითი ხარჯების გარაშე სადაც პრინციპში ჩვენ ჰიდროლოგიურად ვაძლევთ იმის საშუალება რომ სისტემა მიმუშავოს ჯანსაღად ისე რომ ჰიდროლოგიურად დაჩაგული სისტემა ვერ იქნება ვერანაირად რადგანაც უკვე პირველადი მეორადი წრის შესაბამისად აქ უკვე შერჩევა ნასოსების ამასაც კვატიოს ჩვენ წარმოვიდგინეთ პრინციპში რომ ვერ გამოითვალოთ იმიტომ რომ შესაბამისად არსებული ნასოსები უნდა იყოს უშუალოდ პრინციპში ძლიერი იმას კი ამის პრინციპში რომ ეს აღემატებოდეს არჯერ ოცჯერ არა ხარჯი უნდა იყოს რადგანაც პრინციპში პირველ წრეში ის მოცულობით პრინციპში წყლის მოცულობის მოცულობა წყლის ფიქსირებული ხარჯი არის აღემატება რა თქმა უნდა პრინციპში რადგანაც პრინციპში დაუშვათ არსებული იატაკის გათბობის შესაბამისად იქ ხარჯი არის მეტი რადგანაც მოცულობა ჭირდება მეც კონტურებში გვაქვს დაუშვა 9 10 კონტური შესაბამისად პრინციპში 0.4 აღარ აუყები ახლა ხო ისე გამათემატიკის პრინციპში სწავლას იქ შესაბამისად დაუშვა თუ გვაქვს არსებული კონტურში სადღაც 2 კუბი შესაბამისად 2 კუბი ეს თულება საათში შესაბამისად უნდა იყოს არსებული ნასოსი იმის რესურსი უნდა გააჩნდეს რომ მას ქონდეს 2.5 3 კუბი საათში შესაბამისად დაახლოებით იმიტომ 24 კილოვატიანი შესაბამისობაში არის სადღაც 2.2 ზუსტად კუბი საათში 24 კილოვატიანი შესაბამისად არის სადღაც 2.5 და 3 კუბი საათში. ამიტომ ორივე ჯამში პრინციპში უკვე ჯანსაღად გვაძლევს იმის საშუალებას, რომ არსებულ პირველ ეგრეთწოდებულ წრეში, პირველ კონტურში არ იყოს დეფიციტი, რადგანაც პრინციპში შესაბამისად ბოილერის მიმართულება აქაც მოცულობითი დიდი არაფერი არ არის, იმიტომ რომ კონტური ახლოშივე არის და მას ეგრეთწოდებული მხოლოდ მოცულობითი ნაც ყველაზე დაბალი ნიშნული იქნება არსებული საციკულაციო ნასოსი, რადგანაც არის ეგრეთწოდებული თმოსველი. შემდეგ ყველაზე დადგმული სიმძლავრეები და პრინციპში პირდაპირ პროპორციულად როგორ უნდა ავაგოთ ალგორითმი. პირველი ყოველთვის არის მაღალ ტემპერატურიანი ნაპატიეთ კონტური, მაღალ ტემპერატურიანი კონტურად ითვლება პირველი ცხელისწყლის მომზადება ბოილერი. შესაბამისად მეორე უკვე მოდის ეგრეთ წოდებული არა აუზის კონტური. აუზის კონტურს უკვე მომზადება წყლის ტემპერატურის კონტური აღარ ჩდება, რადგანაც პრინციპში უკვე არსებულ კონტურში ყოველთვის გვექნება 65 გრადუსი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს უკვე ბოილერი. ამიტომ კონტურში ყოველთვის იტიარებს 65 გრადუსი. 65 გრადუსიდან ჩვენ ჭირდება საათ. ჭირდება ბოილერში ყველა შემთხვევაში, რადგანაც აქ ჩვენ უნდა მივიღოთ 45-50 და კვირაში ეჯა მაინც 60 გრადუსი, რადგანაც არ მოხდეს ეგრეთ წოდებული, ხო? ეს ბაქტერიის განვითარება გამრავლება უფრო სწორად პრინციპში ნაუში, ამიტომ ბოილერში უფრო სწორად პრინციპში უნდა ქონდეს 60 გრადუსი.
ამიტომ შესაბამისად უკვე კონტურში 65-70 გრადუსი იქნება მუდმივი მოძრავი. შესაბამისად აუშ რა კონტროლება ტემპერატურის აღჭდება, რადგან ჩვენ რა გვაინტერესებს სპეციფიკურად რომ დაკუქვის პიკი, აი პრინციპში პრობლემაში კიდე ვაშვენო რომ არსებული მოცულობითი არის 64 კილოვატი, 64 კილოვატი რადგან ზოგ 64 კუბი, 65 ყველაფერი მათემატიკური ასე ვთქვათ პრინციპში გამოთვლების გარეშე რომ ამოვიღოთ და გამოვითვალოთ ერთ ერთში ასეთ მიახლოებული ფორმულას არსებულს თუ რასენს დაურ გჭირდება 64 გვაქვს კუბი მოცულობითი აუზი 64 კილოვატი. პიკური ნიშნავს იმას პრინციპში რომ ეს უცებ უნდა ავიღოს პრინციპში ნიშნავს რომ გავაცხელოთ 2-3 დღეში მაქსიმალურად და არაერთი თვეველოდი. შემდეგ უკვე შესაბამისად უკვე იყოს მონაწილეობას უკვე არსებულ პროცესში ეწოდებული მზის კოლექტორები. მზის კოლექტორებში დადგმული სენსორები ახლა აღარ გავყვე მათემატიკურად გვაძლევს ამის საშუალებას რადგანაც 36 კილოვატი, ან შესაბამისად მუშა დადგმული სენსორი გვექნება 20 კილოვატი, აი საგურით რომ დაგვიმოყოს შენაჩუნებული. მეგობრებო, ამას ჩვენ პრინციპში განვითარება იმისა, საკუთარი თავის განვითარება უბრალოდ იმიმართულებით, რომ აქ წარმოდგენა ადამიანის პირობითად, ეხა მე არ შევიკებ თავს, ჩვენ საერთოდ უნდა კონდეს იმ ადამიანს პრინციპში, ვინც აწყობს სისტემას, რომ უნდა იყოს ეს მიმართულება განვითარება, განვითარება ამას ჩვენ პრინციპში, რომ უნდა კონდეს მიმართულება, აქმა ხო, აქმა იმისა პრინციპში, რომ რა არის დელტა ხო, რა 25 გრადუსიდან 27 გრადუსამდე ჭირდება წყლის ტემპერატურა აუში. მოცულობა, მისი ტემპერატურის სხვაობა, სხვაობა დელტა გრადუსებული 18 გრადუსი. შემდეგ მოცულობითი ყველაფერი არსებობს, ხო? აი ამ ალგორითმზე არის აგებული უკვე მთლიანად პრინციპში შესაბამისი ესა თუ ის სისტემა. გავყვეთ ახლა თანამედროვეულად კიდევ ერთხელ პრინციპში აქ მოდის უკვე ფიქსირებადი, აქ უკვე ვიყენე აქაც კი ბატონო სამსუნიანი უკვე თერმოსტატიკული კლაპანი, მაგრამ ის შეზავებას არავითარ შეზავებას აღარ ახორციელებს პრინციპში, იმიტომ რომ იქ ვიღებთ ეს არის ეგეწოდებული კლაპანი, სერვოპერატ, ხო? ეს ელექტრონული თერმოსტატიკული თავაკი არა, ეს არის ეგეწოდებული ელექტრონული კლაპანი, რომელიც აქმის ტემპერატურის აქმის შესაბამისად თუ აქ მივიღებთ იმ ნიშნულს რაც ხება კომფორტული ხო 25-დან 27-მდე იკეტება, უშუალოდ იკეტება. იკეტება და პატარა წრეს ეგეწოდებული ზასტოვე არ მოხდეს, ის უკვე ატარებს პატარა წრეს. შესაბამისად ამ მიმართულებაში დაუშვათ პრინციპში რა ქონდეს ახლა კონტური კომბინირებული შეგვიძლია ჩავურთოთ ეგრეთ წოდებული უბრალოდ კოლექტორის მზის კოლექტორის კონტური შეს უშუალოდ აუზზე, მაგრამ ჩვენ მისი არჩევანი გვექნება, იმიტომ რომ მას ისედაც პრინციპში მე უკვე ჩავურთავ კონტურში. კონტურში ჩართვის შემთხვევაში ჩვენი ალბათობა პრინციპში როდის ვჭირდება აუზზე, ხო? აუზი ვჭირდება იმ შემთხვევაში, როცა უკვე არა გვაქვს იატაკის გათბობა გამოყენებაში და რადიატორების გამოყენება არა გვაქვს უკვე სისტემურად. ანუ დაგვრჩება ორი პრიორიტეტი, ეს არის ცხელი მოძრაობა, ეს არის აუცილებელი, ეს არის პირველ ხარისხოვანი, რადგანაც მე ცხელისწყალი ყოველთვის მინდა მივიღო. დამატებითი არის შემდეგი ოფციები და მითუმეტეს არის აუზი, ეს არის უკვე დამატებითი ოფცია და მითუმეტეს არის ფუფუნების საგანი, მაგრამ ცხელისწყალი ყოველთვის ჭირდება, იმიტომ რომ მე უნდა მივიღო შხაპი, შევიდე ადამიანმა პრინციპში რომ მივიღო შხაპი, ეგრევე იმ წამსვე, იმ წუთზე, ხო, ის არ უნდა ელოდოს ამას. ამ პროცესს ამიტომ შესაბამისად პირველი პრიორიტეტური არის ყოველთვის ცხელისწყლის მომზადება. ამიტომაც უკვე ჩანართ იმისა პრინციპში რომ მიმართულება მზის კოლექტორები პირველი პრიორიტეტული ახაც ეგეწოდებული სამსუნიანი ხო მიმართულებით არის ის პრიორიტეტი პრინციპში თავისი ტიპოს განხორციელებული ახორციელებს იმას რომ ტემპერატურის აქმის შესაბამისად ახაც ტემპერატურის აქმა ხო ეგეწოდებული ბლოკით ხო მოდულური ბლოკი ქვია ამას კიდე პრინციპში იმიტომ რომ აქ ხდება მთლიანი პროცესი კომუტაცია რასაც ქვია კომუტაცია იმისა პრინციპში რომ კომფორტის გარეშე ამუშავოთ არსებული საციკულაციო ნასოსები ან თუნდაც კლაპნების ეს ალგორითმი აგება პრინციპში უკვე ხორციელდება სისტემის შესაბამისად და რა თქმა უნდა შესაბამისად უკვე დადგმული ტემპერატურის ნიშნული არსებული მზის კოლექტორისა ყველაფერი პრინციპში უკვე იწყება აქედან ჩართვა არსებული მზის კოლექტორისა იმ ახმა არის არსებული ეგეწოდებული სენსორიდან ხო რომელიც აიღებს უკვე ტემპერატურის ნიშნულს უკვე იღებს უკვე არსებული ტემპერატურის ნიშნულიდან კომუტაცია მაგეთომაც ქვია პრინციპში რა ქენა ხდება უკვე მართლა ერთობა საციკულაციო ნასოსი უკვე კონტურის მზის კოლექტორის კონტურისა აქედან იწყება უკვე პრინციპში იმ მონაცემების უკვე შეწყვა არსებული კომბინირებული სისტემაში, მაგრამ უშუალოდ პრინციპში განპირობებული არის მიმართულება იმისა პრინციპში, რომ უნდა იყოს მეორადი თმოსველი უშუალოდ კავშირში სისტემაში არ უნდა იყოს ჯერ ისევ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გამეორდები ასებო კონტურში არის გლიკოლი, შემდეგ შესაბამისად პრინციპში ის კონფლიქტი მოგვარებადი რაც იქნება ტემპერატურის გაცვლის მოთხოვნილების აუცილებლობა ხო ყოველთვის ეს კონფლიქტი მოგვარებადი არის ასებო მეორად ასებული ეგეწოდებული მეორად თმოსველში რადგანაც გადადუღების ალბათობა პრინციპში აქაც გამურიცხული რა რადგანაც როცა გასვლა არ ხდება ამ შესაბამისობაში პრინციპში კი ბატონო გვაქვს აფართოებელი აუზე დამცავ ეგრეთ წოდებული პრინციპში კვანზე იმის არ მოხდეს ხო გიდარეკული ეგრეთ წოდებული პრინციპში აფეთქება რასაც ქვია გიდარეკული აფეთქება ეს არ ნიშნავს პრინციპში ხო აფეთქება პირობითა პრინციპში ეს ბჭყალში არის ასეთი ტერმინოლოგია გიდარეკული აფეთქება ამიტომაც ხო დამცავი კლაპანი მაგრამ არსებული ახლა გლიკოლის შემთხვევაში პრინციპში მისი რაღაცა გაუსრულად გადასვლა მის მითუმეტეს ეს არის ხარჯი რადგანაც გლიკოლი ეს არა
აცალებოთ თოლატარებელი არის საკმაოდ ძვირიანი სიამოვნება ამიტომაც სპეციფიკში ის არის როცა ჩერდება ჯერ ესეთი მიმართულება არის ყოველთვის უკვე აქვე იწვევა რადგანაც მოცულობითი არაა და უშუალოდ კონტურის შესაბამისად არის აუცილებლად გამოსაყენებელი სპინენძის მილების მილებით ტემპერატურის ეგეწოდებული ცვალებადობა კრიტიკული არის მაქსიმალური რადგანაც ხო არის ეგეწოდებული კარემილები მაგრამ შესაბამისად პრინციპში მისი გადანაცვლება შეიძლება ხორციელდება აუზი ამ შემთხვევაში არის გამბირობებული პრინციპში და მიმართულება იმის არის არის შესანიშნავი ეგეწოდებული ბუფერი ხო ბუფერი ნიშნავს იმას რომ ეს ეგეწოდებული დადებითად დამოხტული ენერგია ხო დამატებითი ენერგია ავიღოთ და გადავასახლოთ პრინციპში შევარცხოთ ხო ხა იმის ალბათობა ყოველ პრინციპში გვექნება იმის არის რომ აუში ასებული პრინციპში მიმართულებები ქვეყნების გამოყენების გარეშე იყოს მოხდენილი სისტემური მიმართულება ისე უფასოა პრინციპში რომ ტემპერატურა ეგეწოდებული სხვაობა მიიღოთ მხოლოდ ის კოლექტორებიდან ამას მივიღეთ იმიტომ პრინციპში უკვე გასაზრული არის იმიტომ რომ პიკურზე როცა არის პრინციპში უკვე ასული პიკური ნიშნავს უკვე გავედით მუშა რეჟიმზე აუში გვაქვს უკვე მიღებული 25-27 გრადუსი დანაკარგი გვაქვს რა თქმა უნდა პრინციპში 1 გრადუსი აკას ფიზიკა არის რომ ხო ფიზიკის კანონები 1 კილოკალორიებში გადავითვალოთ პრინციპში 1 გრადუსი 1 ლიტრი 1 ლიტრის შესაბამისად პრინციპში 1 გრადუსზე გაცხელება ეს არის 1 კილოკალორია 64 კუბი ეს არის 64000 ლიტრა 64000 კილოკალორია ესე იგი 1 გრადუსში მაგრამ სხვაობა გვექნება პრინციპში 25-27 რატომ 25-27 იმიტომ რომ პრინციპში ზაფხულში ხო რომ ისწრება საერთოდ პრინციპში აუზის მოხმარება ხო აკას პრინციპში არაფერი არ იცნობა იმიტომ რომ უკვე ზედაპირზე გვაქვს ხო გარემო უკვე პრინციპში გარეთ გვაქვს უკვე ტემპერატურა ის კომფორტული როცა უკვე შევეცდეთ პრინციპში აუზის გამოყენებას ამიტომ უკვე გარეთ გვაქვს 25-27 გრადუსი შესაბამისად ანუ დანაკარგები ნაკლებია მაგრამ ეს იმას ანიშნავს რომ დანაკარგები მაინც არ გვექნება რადგანაც პრინციპში 1 კვადრატული მეტრი და 1000 ვატი ან 1 კილოვატი საათში ყოველთვის გვექნება დანაკარგი რადგანაც ის არის გასწრება აკასო კი არის ცნობა არაფერი რადგანაც პრინციპში ხა ბერძგონია რომ თუ კი არის 25 გრადუსი წყლის ტემპერატურა და გარეთ არის ტემპერატურა ატმოსფეროს გვაქვს 25 გრადუსი გასვლა არ მოხდება მოხდება გასვლა იმიტომაც პრინციპში რომ მაგიტომაც ახორმე ხო ზაფხულში გადამეტებული ეგეწოდებული ატმოსფერული ტემპერატურა მეტ აღემატება ხო იმიტომ რომ ის არ გაჩერდება პრინციპში იმიტომ რომ თბო დანაკარგი ატმოსფერო თბო გაცემა ყოველთვის განხორციელდება მაგრამ აი ეს გასემის ეგეწოდებული ამპლიტუდა უნდა იყოს კონტროლირებადი კონტროლირებადი ზუსტად ამას ქვია პრინციპში რომ ის დაიკარგება როგორც დაიკარგება ხო ღამის შემთხვევაში ან კედლებიდან მაგიტომაც ყოველთვის ახორმე პრინციპში რომ კედლები როცა შესაბამისად მიტერეს აზოხმე როცა აღშენებთ აუზებს ყოველთვის პრინციპში დაიცავეთ ის თარმიდებობა რომ გააკეთოთ ნაკლებად პრინციპში დანაკარგები ნაკლებ დანაკარგები რაც შეიძლება თუ იზოლაცია გააუკეთეთ ეგეწოდებული XPS-ის ჩაყოლებას დიდი ხარჯიანი არაა მაგრამ თქვენ ამასობაში იგებთ პრინციპში რომ ზედაპირიდან თუ კი იკარგება 1000 ვატი თქვენ წარმოიდგინეთ კედლებიდან რაც იკარგება შესაბამისად რადგანაც პრინციპში ის არის ეგეწოდებული თერმოში არაა მოქცეული იმიტომ რომ ეს არის შფანთქავს მით უმეტეს დაუშვათ საფილებით მოპირკეთების შემთხვევაში ის გადაეცემა ეს ტემპერატურა ბეტონი ინერციულია ტემპერატურას ატარებს და დანაკარგები გვაქვს პერიმეტრიდან პერიმეტრიდან ზედაპირის პერიმეტრებიდან გვაქვს 1000 ვატი 1 კვადრატიდან თუ არის გასწრები კედლებიდანაც შესაბამისად ანუ კედლებიდან ჩვენ გვაქვს ახლა პრინციპში 4-5 ვატი თქვენ წარმოიდგინეთ 1 კვადრატიდან დანაკარგები ამ დანაკარგების მოხსნის შესაბამისად უკვე დარჩება მხოლოდ 1 დანაკარგი ეს არის 1 კილოვატი 1 კვადრატიდან ამიტომ შესაბამისად უკვე იქნება მიზერული დანაკარგები პირდაპირ პროპორციულად აისახება თქვენ ჯიბეებზე აი ეს არის მეტი არაფერი ხო და არა ის პრინციპში სისტემა ავაწყე და მუშაობს ის მუშაობს და მერე რა ის მუშაობს უბრალოდ ასე ქაოსურად იმიტომ რომ ტემპერატურის ყოველდღიური ტემპერატურის გაკონტროლება ეს არის აუცილებელი ოფცია ტემპერატურის გაკონტროლების გარეშე სისტემა ეს არის ქაოსი ეს არის რაღაც აბსურდული ხო ამიტომ მიმართულება დადგმული სიმძლავრე არსებობილებზე მოცულობა ყოველ შესაბამისობაში არ უნდა იყოს არავითარ შემთხვევაში სხვადასხვა პრინციპში გადამეტებული მოცულობა იმიტომ რომ თქვენ სისტემას არ უნდა მოერგოს ბოილერი თქვენ უნდა მოერგოთ უმეტეს შემთხვევაში ბოილერი ცოტა ეკონომიური მიმართულებებიც უკვე უნდა პრინციპში უნდა რაციონალური იყოს, რადგანაც პრინციპში აუშავთ ორსართულიანი ხო პარტიის შესაბამისად 3-4 სვლეწერტილის გამოყენების ალბათობა პრინციპში რეგულარულად ეს არის მიზეული, მაგრამ მისი გამოყენების შესაბამისობა მაინც არის პრინციპში, მაგრამ ეს არის პიკური. პიკური ეგრეთ პრინციპში არის მაქსიმალური 200 ლიტრამდე. თქვენ წარმოიდგინეთ, პარტი რაღაც არის 200-250-300 კვადრატი არის მაქსიმალური, რაც დაჭიდვა თქვენ 200 ლიტრიანი ბოილერი არა 300 400 500 და ასე შემდეგ. არა, ეს არის აქტუალური რაღაც პრინციპში სასტუმრო კომპლექსებში, რაღაც პრინციპში 300 ლიტრის ზემოთ. 400-500 ტონიანი ეს არის უკვე სასერიოზული დავუშვათ პრინციპში უკვე სასტუმრო სადაც არის 10-14-15-16-20 ოთახი, სადაც არის იმის ალბათობა რომ ერთდროულად ადამიანები შევიდნენ, რადგანაც ეს არის სასტუმრო
იკული ყოველ სურაიმის გაპირობებული და მოგებული სისტემაა. სისტემაა გამოთვლის შესაბამისად. მესამე კონტური ეს არის ეგეცოდებული უკვე იატაკის გათვლა. იატაკის გათვლა უკვე ხედავთ ხო ეგეცოდებული თერმოსტატიკული მართვი, თერმოსტატიკული მართვა რადგანაც მოხდეს უკვე ტემპერატურის მომზადება, იმიტომ რომ ფიქსირებული ტემპერატურა ჩდება იატაკის გათვლაში. იქ რა თქმა უნდა პრინციპში უკვე ისიც არაა და პირდაპირ მიმართულება არის ყოველგვარი თერმოსტატიკული შერევის გარეშე პირდაპირ მიმართულება რადგანაც ტემპერატურის მართვით, რანაირად უნდა განხორციელოს პრინციპში ასე მომპირონება მის კომპლექტი რომ ტემპერატურა იატაკის გათვლაში ჩდება მაქსიმალურად რაც იქნება ეს დაშვებული 50 გრადუსი უმეტეს შემთხვევაში 50 წელ ჩდება, მაგრამ ცხელ წყალზე ჩდება ჩვენ 65-70. აი თერმოსტატიკული მართვის გარეშე რა თქმა უნდა განხორციელდეს ეს. ვერანაირად ხო? ამიტომ უნდა იყოს უნდა გაიყოს კონტური. კონტური არის ეს იატაკის გათვლის, ეს არის პირველი სათვლის, ეს არის მეორე სათვლის. აი აქ უნდა განხორციელდეს უკვე გაყოფა, მაგრამ იმ სექტორების გაკონტროლება ეს ის უკვე პრინციპში ჩაუნები მომენტია, ხო? 2-2-4-ია, იქ არსებობს თერმოსტატიკული ეგეცოდებული უკვე უმოსურად ელექტროკლაპანები, ელექტროკლაპანები უკვე უნდა იყოს დაკავშირებული ოთახის თერმოსტატებთან, აღიქო ტემპერატურა დაიკეტა. ეს არის თქვენი ხარჯის მოხსნა. ხარჯის მოხსნა შესაბამისი ფართის ეს არის თქვენ ჯიბეს ყოლის ასახული მიმართულება და ფაქტორი. რაც ნაკლები პრინციპში გექნება ჩვენ რესურსი მოხმარების მოხმარებადი, მით მე დანაზოგს მიიღებ თქვენ. ეს თქვენ ჯიბეზე აისახება და მეგონი ეს უკვე დადებითი უბრალოდ პრინციპში მიმართულება არის ყოველთვის ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში. მეორე კონტური იატაკის გათვლა პირველი სართული, მეორე სართული, იქ სექტორებად პრინციპში აუცილებლად უნდა დამოტაჟდეს ეგეცოდებული კინეჟერ გამიორდები კლაპანები, ელექტრონული კლაპანი, ელექტრონული კლაპანი უკვე აღქმით ოთახის თერმოსტატზე სექტორულად აღიქვა, მით უმეტეს ოცავგა გერტი გაერთიანებული, დაჩერდება პრინციპში ერთი, თქვენ წარმოიდგინეთ, გაკონტროლოთ ჩვენს ალას 50-65-60 კვადრატს, იმიტომ რომ ის ტემპერატურის ზღვა, როცა ჩვენ გვექნება უკვე დაუშვათ პრინციპში 24-25 ნიშნული ხო ის კომფორტული, ის უნდა იმის კონტროლება აუცილებელია და უნდა მოხდეს, ამიტომ ის უნდა იყოს დაფიქსირებული, ამიტომაც ქვია ფიქსირებული ტემპერატურის მართვა, კონტროლი. შემდეგი კონტური, ეს არის უკვე რადიატორების. რადიატორების შემთხვევაში გჭირდება თერმოსტატიკული მართვა, რატო? როგორც წერან ავსახე, იმიტომ რომ პრინციპში დაბალ ტემპერატურის სისტემაში და კომბინირებულში, სადაც არის მით უმეტეს იატაკის გათვლა პლუს რადიატორები, რადიატორები უმეტეს შემთხვევაში არის დამატებითი ოფცია, იმიტომ რომ ის არის კრიტიკულზე უკვე გათვლილი. ესეც დათვლილია, რომ პრინციპში არავითარი გამოთვლები არაა განხორციელებული, რადგანაც არსებული მიმართულებები მექნება კიდე პოსტი, დადგმული სიმძლავრეებს, როცა თქვენ პრინციპში იღებთ რადიატორების შესაბამისად პრინციპში გასაზრდოთ, ეს არის ცდუნება. შესაბამისად თქვენ იღებთ ორ ნახევარჯერ ნაკლებს, რაც ახლა პრინციპში გაპირობებული უნდა გაწერილი. ამასაც ახსენე თუ როგორ და რანაირად. ამიტომ კიდევ ერთი დაუბრუნდები, როცა გვაქვს უკვე კომბინირებული ამ შემთხვევაში იატაკის გათვლა პლუს რადიატორები, უმეტეს შემთხვევაში რადიატორებზე აუცილებლად არის საჭირო თერმოსტატიკული თავაგები, თერმოსტატიკული კლაპანი, რომელიც აკონტროლებს ტემპერატურას იმ სივრცის, იმ ოთახის, იმ რა ვიცი, სექტორის, იმ რადიატორზე იკეტება თერმოსტატიკული კლაპანი და უმეტეს შემთხვევაში არის გაჩერებული. ამიტომ იატაკის გათვლა შესაბამისად არის 90-დან 93% შესაბამისად უკვე საკმარისი. ჩართვა იმისა პრინციპში რომ გარეთ იქნება სადღაც -15-20 გრადუსი მით უმეტეს კლიმატურ ზონაში სადაც ცხოვრობ ჩვენ ხო საქართველოში ეს არის რა ვიცი ძალიან შვიათობა, მაგრამ ესეც რომ იყოს პრინციპში ის უკვე უნდა იყოს გათვლით ის ნაწარმოები რომ იატაკის გათვლა ჯერ ისეთი უნდა იყოს შესაბამისობაში, მაგრამ რადიატორები უნდა იყოს დამატებითი ოფცია. დამატებითი ოფცია ზუსტად ამას ნიშნავს იმას რომ გარეთ გვაქვს უკვე კრიტიკული ტემპერატურა, ნაკრაკები ფარცა კრიტიკული ჯერ ისეთი აქედან იწყება ყველაფერი და ამ შესაბამისობაში უკვე ჩაერთვა მიიღებს უკვე აქტიობას ასე თქვა პრინციპში რადიატორები უკვე არსებულ სისტემაში. წინამდებარე შემთხვევაში იქნება ქაოსურად მომუშავე სისტემა, რადგანაც გაკონტროლების გარეშე იატაკის გათვლას პლუს გაკონტროლების გარეშე რადიატორების გათვლა. წარმოიდგინეთ ხო? რამხელა ქაოსი იქნება. ანუ მუდამ დამოკიდებული პრინციპში ადამიანი ქვაბის აწევა დაწევაზე, მაგრამ ქვაბის აწევა დაწევა პრინციპში ამასაც აღშვებს, რადგანაც პრინციპში იატაკის გათვლაში უმეტეს შემთხვევაში მით უმეტეს 20 ის არის უკვე გასული მუშა რეჟიმზე მჭირდება 35-დან 45 გრადუსის შუალეში საჭიროა, როცა არის გარეთ კრიტიკული მინუსური ტემპერატურა. ამ სამოში პრინციპში 35-40 გრადუსზე თუ კი ჩვენ ამუშავებთ საკონვექციო ქვაბს, ის იქნება პრინციპში უკვე დამჩაგრული არსებული ქვაბისთვის, არსებული სპონსორისთვის და ის თუ კი არა პრინციპში მიმართულება იმისა პრინციპში რომ გამოვიდეს წყობიდან არის 100%-დან 100-ვე, რადგანაც ის იმუშავებს საკონდენსაციო რეჟიმში. და რა საკონვექციო? საკონვექციო ქვაბის მუშაობა დაბალ ტემპერატურაზე 40 გრადუსზე არის გაპირობებული კრახისკენ, რადგანაც პრინციპში მას უზიანდება თხოვნსველი და მისი კაპედის ხო ის კოეფიციენტი კიდევ ერთი უნდა გამოიორდე პრინციპში არ არის ამისკენ მიმართული. ამიტომ აქ უნდა იყოს ტემპერატურა დადგმული 55-60 გრადუსი, მაგრამ წრეში მომუშავე სისტემიდან, მაგრამ თქვენ უნდა აიღოთ უკვე სისტემა დიდი რამდენი სჭირდება სისტემას. გაკონტროლება ტემპერატურის კიდევ ერთი დარგი თერმოსტატიკული მიმართულებით. თერმოსტატიკული მიმართულებით. გამოვიდა წრის დაბოლება აუცილებლად სისტემაში ყოველთვის იყენოს ერთი ფილტრი, არავითარი დამატებითი ოფციები, უკუსაქველი აუცილებელი რადგანაც კასკადო
კასკაჩი მომუშა ყოების შესაბამისად გადახართო ნაკადების იმის ალბათობას არსებობს, ამიტომ უსაქველები ორივე ქვას ეს არის აუცილებელი ოფცია ფილტრი ერთი, მაგრამ ყოველ კონტურების ეს არის სტანდარტი და აუცილებელი მოთხოვნილება ფილტრი სისტემური ყოველთვის კონტურების შემდეგ და არა კონტურებამდე შემავალ კონტურზე, რადგანაც ფილტრში მოიხსნა ჭუჭყი უკვე შემავალ კონტურამდე, უკავში არ მივიღო ჭუჭყი. ქვაბში არ მივიღოთ ის ჭუჭკის ნაწილაკები და ასე შემდეგ. აუცილებლად მომსახურებისთვის წინ ვინტილი, უკან ვინტილი, ხო? წინ ვინტილი უფრო სწორად, უკან ვინტილი. დავკეთეთ, მით უმეტეს დავუშვათ თუ სისტემაში მით უმეტეს გვა გლიკოლი, იმის გადაქცევა რაღაცა ძვირიანი სიამოვნება, ამიტომ დავკეთეთ, მიზეული გამოედინა, ავიღეთ ერთი წოდებული სეტკა, ხო? კიდევ ჯონა გამეორდე 300-იანი და 100-იანი, 100 მიგონიანის გამოყენება გათვალის სისტემაში უკვე არის დაუშვებული, ამიტომ 300 მიგონიანი გამოვიღეთ, გაწმინდეთ, შეუთავსებ, მოუჭიროთ, მოუსახურეთ პრინციპში გავსენიტრიტი და სისტემა აგრძელებს მუშაობას. ეს ის აუცილებელია, ეს და ყველა კონტურზე აუცილებელი არის, არის განშევი, იმიტომ რომ ჰიდრავლიკურად ის ახლა ამის ასა გამარტივებს აღარ დაიწყებს ადუნა დამონტაჟზე სისტემის შესაბამისად, იმიტომ რომ ავტომატურად უნდა განხორციელდეს, არის გამოდენა სისტემაში. რაც უნდა ჯასავი იყოს და ასე თქვა და წარმატებული და საუკეთესო სისტემა, საუკეთესო საუკეთესო სისტემა პრინციპში იყოს ყველა სისტემაში არის მოგულავე, ეს ტერმინოლოგია მოგულავე, ხა არის გამოდენა უნდა ხდებოდეს ავტომატურად. კინოს ყველა კონტურზე, ამიტომ პრინციპში ჩვენ მით უმეტეს იატაკის გათვალებაზე ეს არის აუცილებელი მიმართულება. რა გამოჩა კიდე ხო? პრინციპში არის მიმართულება, რა ვიცი, ხო? გამოყენებადი, არა, გამოყენებადი უნდა იყოს. მე თუ შემეკეთებით, რადგანაც პრინციპში არის მიმართულება, თქვენ თუ დასაკვირდებით, ხო? მართვა ხორციელდება ჩვენი ჩარევის გარაშე. ერთჯერ თვალ პრინციპში თუნდადგარებს, ის არის დაყენებული ფიქსირებულ ტემპერატურაზე, ფიქსირებული ტემპერატურა ყოველთვის მოძრაობს პირველ წრეში, მეორე წრეებში მოთხოვნილების შესაბამისად აუზი იქნება, რადიატორების გათბობა, იატაკის გათბობა, ბოილერი. თუნდაც პრინციპში რა ვიცი სხვადასხვა კონტურები, მეტი კონტურები პრინციპში არ არის, ხო, რადიატორები, იატაკის გათბობა, ანკოელები, ხო? რაც არ უნდა იყოს, როგორც არ უნდა იყოს პრინციპში ის უკვე შესაბამისად უკვე ვიგებთ უკვე არსებული კონტური და ფიქსირებული ტემპერატურა, ეგრეთ წოდებული ტემპერატურული ნაპორი და ისაც ჭირდება არსებულ სისტემას. არც გადამეტებულს, არც ნაკლებს, მაგრამ შესაბამისად უნდა ქონდეს იმის საშუალება, რომ დავარეგულოთ ახლა, კი? არის პრინციპში კიდე მიმართულება ეგრეთ წოდებული აგოდა ზავისება, ხო? არსებულ ბლოკის პრინციპში და ინტეგრირება შესანიშნავად შეიძლება პრინციპში და კიდე ორივე ქვაბის მართვა ეგრეთ წოდებული ეს ამის დამოკიდებული ეგრეთ წოდებული სენსორით, რომელიც უკვე მოთხოვნილების შესაბამისად უკვე იმუშავებს გარეთ ამინზე დამოკიდებით, მაგრამ გარეთ ამინზე დამოკიდებით ეს უშუალოდ არის უფრო მიმართება არსებული იატაკის გათბობაზე, რადიატორების გათბობაზე. რაღაც შემთხვევაში ვერ იქნება უკვე შესაბამისად ვერ საუზზე, ვერ ცხელიწყლის მომზადებაზე, იმიტომ რომ ცხელიწყლის მომზადებაზე უკვე ინტეგრირება ეგრეთ წოდებული პაგოდა ზავისება, ხო? ამით დამოკიდებული დაჩიკით გამორიცხულია თუნდაც პრინციპში შეიძლება პრინციპში მისი ინტეგრირება, რადგანაც პირველი მეორე კონტური ეს არის პრინციპში უკვე გათბობის, ერთ კონტურიანის, ხო, ბევრგონია პრინციპში, რომ ერთ კონტურიანი ქვაბი ეს არის პრინციპში გათბობა, პლუს ხელიწყის მოხმარება. ის უბრალოდ ის გათბობის კონტური უკვე იქნება დამოკიდებული. მასე შემთხვევაში კი ბატონო შეიძლება გათბობის კონტური იქნება დამოკიდებული ამინდის ეგრეთ წოდებულს და ხო, იმ დაჩიკზე და ის მეორე პირველი კონტური შესაბამისად იქნება დამოკიდებული მხოლოდ მოთხოვნილებაზე. მოთხოვნილება არის ერთ ტემპერატურა არსებულ ბოილერში, ერთი ტემპერატურა არსებულ მზის კოლექტორში. მის ნასოსის ერთ-ერთი კიდევ ერთი უნდა გამიორდე პრესში ჩარტის რეჟიმი არის დამოკიდებული აი ათმა ტემპერატურა მზის კოლექტორში. მზის კოლექტორებში თუ არ აქვს ტემპერატურა, ნასოსი გაჩერებულია. ნასოსის გაჩერების შემთხვევაში პრესში ესე იგი მოხსნა არ ხორციელდება, ესე იგი შესაბამისი ის დელტა ტემპერატურის ეგრეთ წოდებული ნაპორი არის. აგიქვა ღამე გაჩერდა დღის აგიქვა ტემპერატურის, აგიქვა ეგრეთ წოდებულმა სენსორმა ჩაერთო ნასოსი მოთხოვნილების შესაბამისად ან სისტემას ეხმარება, ან თუნდაც უკვე ექნება უკვე ინტეგრირებული ისევო ცხელიწყლის მოხმარება, ჯერ ესეთი აქ პირიოდიტორი არის წერაგულ სავსახე მე სამსუნიანი და ეგ კლაპანი არის დამოკიდებული უშუალოდ უკვე უშუალოდ დამოკიდებული არის ზუსტად აქ მოთხოვნილებაზე, ერთ სენსორზე და მეორე სენსორზე, ერთ სენსორი რთავს ნასოს, ახეთ ალგორითმი როგორი ეს ერთ სენსორი პრინციპში უკვე მამოძრავებელი ძალა უმინდა ნიშნულია ბუსურად არსებული საციკულაციო ნასოსისა, არსებული საციკულაციო ნასოსით უკვე იწყებს მუშაობა კონტურს, სამსუნიანი ეგრეთ წოდებული კლაპანი თერმოსტატიკული გახსნილია, იმიტომ რომ პირველი ნიშნული არის აუცილებელი პრიორიტეტული ცხელიწყლის მომზადება, ცხელიწყლის მომზადება აღიქვა არსებული ეგრეთ წოდებული დაშიკი სენსორით, უკვე აქ მოხდება ზუსტად ამასკია კომუტაცია და იკეთება არსებული თერმოსტატიკული უკვე აქ თერმოსტატიკული თავაკი არ უყენია, თერმოსტატიკული თქვენ კლაპანია, არახას გვიყენია ეგრეთ წოდებული სერვაპივად, ხო? ორი თუ რაღაცა პრინციპში ის ფიქსირებადი არის, ხო? კეტავს აღებს.
ის პრინციპში უკვე აიღო ტემპერატურა, დაიკეტა, მაგრამ რო დაიკეტა პრინციპში უკვე ახმა, ანუ კონტური დაიკეტა, ბოილერის მომზადებაში უკვე არაფერი არ ხორცდება, რადგან უკვე დაშ აღებული ტემპერატურა ნიშნული უკვე გვაქვს, ის უკვე იწყებს მოძრაობას უკვე მეორად ეწოდებულ ფონსლოში. მეორად ფონსლოში უკვე წახმარება სისტემურად. და სისტემაში უკვე მოთხოვნილება ეს არის უკვე პრინციპში განპირობებული, ხო, რამდენიმე მიმართულება ერთ ყველაზე მთავარ რაც არის აუზი. აუზის მიმართულება ყოველთვის არის ჩასაღი მიმართულება პრინციპში ზის კორექტორის რადგანაც პრინციპში არის იმის მიმართულება და საშუალება უბრალოდ პოტენციალი გააჩნია იმას ყოველთვის გადავიტყორცო პრინციპში არსებული სიმძლავრე არსებული აუზის მოხმარებაზე, ხო, იმიტომ რომ ითომეთეს გამის პერიოდში ჩვენ გვექნება იმის ალბათობა საშუალება პრინციპში ტემპერატურა როგორც ეგარავს ახეთ დარაგრაგის შესაბამისად გაეცემა, ხო, არ მოემატება, გაეცემა ღამე ტემპერატურა, იმიტომ რომ წყალი ცივდება, გვაქვს დარაგრაგები ითომეთეს ზედაპირიდან. Тосроле უკვე ახაც პრინციპში უკვე სისტემური აუცილებელი, რადგანაც პრინციპში პიკური მაგითომაცაა, კიდევ ჯონა გამეორდე აუცილებელი, იმიტომ რომ პირველი 2 3, ხო, საერთოდ მიღებული გარე 72 საათს, 72 საათის შესაბამისად უკვე უნდა იყოს დაკუკული, ხო, დაკუკაქი ამას მუშარეჟიმზე სამანგავა, უნდა იყოს დაკმა პრინციპში არსებული აგრეგატები, ხო, იმიტომ რომ მან ღამის უნდა იმუშაოს დანაკარგი აურაქონეს და უკვე შესაბამისად მუშარეჟიმზე რო საგავა, უკვე მონაწილეობას იღებს მზის კოლექტორში. აუ, ასეთი არის მიმართულება, ხო, კიდევ ჯერ, რა ვიცი, ეს ფორმულები პრინციპში უკვე არის ნაგარტებით, აი და უშო პრინციპში სიმძლავრე აუზის არაზე არის დამოკიდებული. პირდაპირ პროპორციულად, ხო, მოცულობა აუზის, ეს არის უფრო 64 კუბური მეტრი, 64000 ლიტრი, 1.163, ეს არის პრინციპში ეს თბრუი კოეფიციენტი, ხო, ვატებში, ეს არის 1.163 უკვე ვატებში არის, რადგანაც პრინციპში არის კუბომეტრებში გამოთვლა. ტემპერატურის ხობა, გამარებული ტემპერატურის ხობაზე, რა ტემპერატურის ნიშნულია, ტემპერატურის ნიშნული ეს არის პრინციპში ის რაც გვინდა ჩვენ. მივიღოთ მეორე TRT ეს არის ის რაც პრინციპში არის შემოსული ცივი წყლის ტემპერატურა. საშუალო ტყუილს არის რაღაც პრინციპში 110 გრადუსის ხობა, 20 გრადუსი ამ შემთხვევაში დელტა ტი უცად არის ეს, ხო, 20-ს გამოკლებული 10 არის 18 გრადუსი. გაყოფილი ზა ზა რას ნიშნავს? ზა ეს არის პრინციპში და ზა პლუს ზუ, ხო, ეს არის კოეფიციენტი გამარებული ეს. ესე ეს არის ზედაპირის ფართობი. ფართობი დანაკარგები არის სხვადასხვა, დაუშვათ პრინციპში გახსნილისა არის 1000 ვატი. ზუ, ანუ ესე არის, ეს არის ფართობი აუზის ზედაპირის, უბრალოდ პრინციპში კი, უბრალოდ რა ესე არის აუზის ზედაპირის ფართობი კვადრატულ მეტრებში. ზუ ეს არის დანაკარგები, დანაკარგები როგორც თქვი პრინციპში 1000 ვატი 1 კვადრატული მეტრი და ეს არის გახსნილი აუზის შემთხვევაში, ნახევრადახურული ახურული აუზების ეს არის პრინციპში კოეფიციენტები შესაბამისად სხვადასხვა არის და ეგეც უდებულე ზა ეს არის დრო, ხო, ეს კოეფიციენტი ზა ეს არის დრო, ზუ ეს არის კიდევ ერთი უნდა გამეორდე პრინციპში დანაკარგები უკვე არსებული აუზის ზედაპირიდან და ეს არის ფართი ზედაპირის ფართი, ხო, ეგეც უდებული ზეკვა, ხო, ფია ზედაპირის ეგეც აუზის ზედაპირის ფართი. შემდეგ QME, QME-ს არის მიმართულება პრინციპში უკვე ბოილერისკენ. ბოილერისკენ ეს არის მაქსიმალური პიკური მოხმარების ხარჯი. რა გვიქნება მოცულობით, ხო? ეს არის დამოკიდებული უკვე უშუალოდ პრინციპში მიმართულებაზე. ეს Q არის უკვე განპირობებული, რას მეტი გვექნება სიმძლავრე პრინციპში არსებული აგრეგატების და მითუმეტეს არსებული პირდაპირ პროპორციულად უკვე არის დამოკიდებული სიმძლავრე. ეს ბეჟო გეშება პრინციპში, იმიტომ რომ რაც არ სიმძლავრე მძარი ქონდეს, აუ QME-ები მას დამოკიდებული ვართ ეგრეთ წოდებული ფონსრული სიმძლავრეზე, ხო? უბრალოდ 20 კილოვატი დაუშვათ პრინციპში, ანუ 40-50 კილოვატი ქვაბი. და შესაბამისად გვაქვს 2-3 კილოვატიანი ფონსრული პრინციპში სიმძლავრე გინდა ყოფილა გინდა. ამიტომ პირდაპირ პროპორციულად არის მაჩვენებელი დამოკიდებული არის მონაცემებზე სიმძლავრე ქვაბის კილოვატებში, გაყოფილი უკვე ათა ტემპერატურის ხოვობა T2, ეს არის პრინციპში თუ რა ტემპერატურა თბილი წყლის ტემპერატურა გვინდა მივიღო ჩვენ, ეს არის სამნატურად 40 გრადუსი, 37-დან 40 გრადუსს ამ შესაბამისად პრინციპში უკვე ვის როგორ მოწოთ, მაგრამ გამოთვლებში ითვლება 40 გრადუსი მინუს T1, ეს არის ცივი წყლის ტემპერატურა, აქაც გამარებული ვატებში გადამყარი კოეფიციენტი 1.163 ვატი. ვე, ეს არის პრინციპში უკვე მოცულობითი, თუ რა მოცულობის ბოილერი ჭირდება ამა თუ იმ სისტემას. ეს პრინციპში უკვე არის დამოკიდებული, აქაც არაფერი არ იცვლება, ხო? საერთო მოცულობა დამოკიდებული არის რაზე? ფაქტიური მოხმარება. ფაქტიური მოხმარება ეს არის თქვენი სველი წერტილების რაოდენობაზე, უშუალოდ პროპორციული, სადაც გამოთვლებს ყოველ ციგულის ხმას, სადაც 250-დან
290 300 ლიტრა, ანუ გამრავლებული T1 - T2. ანუ T1 ესე ნიშნული არის ტემპერატურა მოხმარების მომზადებული წყლის, აქაც არის ცნობა 40 გრადუსი - T2 წყალი, 10 გრადუსი პრინციპში არის უკვე სისტემური გაყოფილი. აქ უკვე ტემპერატურა მეორე ნიშნულზე უნდა გაყოფილი. დეფიციტი ანუ ტემპერატურის მაჩვენებელი წყალი, ეს უკვე იგულისხმება მომზადებული წყლის წყალი ბოილერში. 40 გრადუსი ჩვენ გვინდა მივიღოთ, მაგრამ ბოილერში ნიშნავს იმას, რომ ბოილერში ყოველთვის გვექნება 40 გრადუსი, რა წერა პრინციპში მიავსახე, ხო, იქ გვექნება უშუალოდ უმეტეს შემთხვევაში სანათოლოდ უნდა ვიცადოთ, რომ იქ ასე იყოს ყოველთვის პრინციპში 60 გრადუსი, ანუ 60 გრადუსი წყლის ტემპერატურას გამოკლებული აქვს ცივი ტემპერატურა. ეს შესაბამის ფორმულების შესაბამისად თქვენ უკვე გეცოდინებათ, რა სიმძლავრე არის დადგმული პრინციპში საჭირო არსებული აუზისთვის. შემდეგ ეს დადგმული სიმძლავრე პრინციპში უკვე პირამიდული პროპორციულად არის დამოკიდებული სიმძლავრეზე, რა თქმა უნდა, პრინციპში და დრო. აქაც ეს ფაქტორი პრინციპში არის უცვლელი, მოცულობა, რა თქმა უნდა, ეს არის აუცილებელი. რაც რომ მეტი მოცულობა, მეტ სიმძლავრე ჭირდება, ხაც ფიზიკის კანონები არ იცნობა, მაგრამ დადგმული სიმძლავრე უკვე მიმართებული არის დროზე. დროის ფაქტორი დაუშვათ 2-3 საათი, რა თქმა უნდა, პრინციპში შესაბამისად ჭირდება უკვე მძლავრე ფტორი დანადგარები, მაგრამ პიკური, მაგიტომაც პრინციპში ეს ტერმინოლოგია ყოველთვის აქტუალური, რადგანაც პრინციპში პიკური ნიშნავს დადგმული სიმძლავრე გასულა მუშა რეჟიმამდე. შემდეგ უკვე მონაწილეობას უნდა აიღოს დანატებითი თური დანადგარები, შესანიშნავად დარტყმებით თავს, რადგანაც იქ უკვე სხვაობა ტემპერატურის დანაკარგების არის 2-3 გრადუსი, იმიტომ რომ 25 გრადუსის ქვემოთ ის აღარ დაიკარგება. შესაბამისად გარეთ არ გვექნება ტემპერატურა 25, 26, 27 და ზაფხულში უმეტეს შემთხვევაში გადამეტებული ტემპერატურაც გვაქვს. დავით დანარჩენი პრინციპში მიგული არაფერი არ დარჩა, არსებული პოსტიდან პრინციპში ყველაფერი ავიღეთ პრინციპში და ამასობაში უკვე არსებული ფორმულების ბაზეს შევაწყეთ, რასაც ქვია უკვე სრული ამ სიტყვის მნიშვნელობა შეერწყა არსებულ სისტემას. ამიტომაც არის მიმართულება კიდევ ერთჯერ დაერჯერ კომბინირებული სისტემები. კომბინირებული სისტემა კომბინირება თვითონაც მეგვითითებს იმაზე, რომ ეს არის სერიოზული სისტემა. სერიოზული სისტემის შესაბამისად დამკვეთებს ეხებათ, უნდა იყოთ ანგაჟირებული შესაბამისად, უნდა იყოთ მით უმეტეს პროფესიონალებსაც ეხებათ და არსებულ ხელოსნებსაც. პროფესიონალს არ ეხება, რადგანაც პროფესიონალს პრინციპში ის მიმართულება არ ეშლება და არ შეიძლება, მაგრამ ხელოსნებმა ეს უნდა გაითვალისწინოთ, რადგანაც პრინციპში დამკვეთები არ გაიყვანოთ ზარალში. არსებული მიმართულებები უნდა იყოს გამპირობებული და ყოველთვის გააზრებული უნდა ქონდეთ. უნდა ვიცოდეთ პრინციპში რა არის კანონები, რა არის სტანდარტები, რა არის ნორმები. კეთილი და პატიოსანი მომავალ შეხვედრამდე.